გადაცვის საუნებრო ამით არ დავდება გუნდი აღზევე მე მინდა გითხრათ რომ ეს ობიექტი არის ბინა 29 დიდი მადლობა დღეს ჩვენ ბათუმში 10-4-ხიანი ბინა გადავეცეთ მრავალსულიან ოჯახებს. რამდენიმე თვის წინ ჩვენ ბათუმში ავაშენე თორი კორპუსი და 154 ოჯახს გადავეცეთ ბინები, თუმცა ეს 10 ბინა კონკრეტულად გაუნაწილებელი დარჩა, ამიტომაც თავიდან გამოვაცხადეთ კონკურსი და სწორედ შეირჩა ეს ოჯახები. ასევე დამატებით მიუწვით საშუალება მონაწილეობა კონკურსში მიიღოთ თბილისში რეგისტრირებულ დევნილებსაც და თქვენ უკვე დღეს ხედავთ აქ წარმოდგენილ ოჯახებს, რომელ ყველა ოჯახში ბავშვები არის, ასევე არიან მომის ვეტერნებიც, ასევე არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და სწორედ ეს არის ის კრიტერიუმი, რითაც ჩვენ უპირატესობას ვანიჭებთ ოჯახებს, როდესაც კონკურსის წესით ვანაწილებთ. ეს პროცესი განსახლების გრძელდება და აქტიურად მიმდინარეობს მასშტაბური მშენებლობები იმერეთში, ასევე სამეგრელოში, თბილისში მენაშენეების გამგვავს გამოცხადული ბინები და უახლოეს მომავალში დავანაწილებთ 800 ბინას თბილისში. სხვადასხვა პროგრამები გვაქვს კანდა ბინების მშენებლობისა, ეს არის სოფლის პროექტი, იპოთეკის პროექტი, დანარაფინანსების პროექტი და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ დაჭერო მოკლედ დროში მოხდეს განსახლება ოჯახების, ვიდრე დაბრუნდებიან თავიანთ სახლში. 800-იანი ოჯახი ვართ, რა თქმა უნდა ჯერჯერობით ვაპირებთ, რომ ვიცხოვრობთ, იმიტომ რომ სამი ოჯახი ვართ. ყველასე გოგო გათხოვილია მეუღლესთან ერთად, ვიც თავისი ცოლი ყავს, შვილი ყავს, მე ჩემი ქმარშვილი და სამი ოჯახი ვიცხოვრობთ ერთად. რაც დევნილები ვართ, იმ დღიდან ველოდებით ამ ბინას. ძალიან მადლობელი ვარ. როგორც კი განეცხადე, გავაკეთე, მალევე მოახდინეს რეაგირება. და მოულოდნელი იყო ჩემთვის, რომ ამერიკაზე უცებ დამაკმაყოფილეს.